მიყვარ ხარ ძლიერ, ძლიერ, რაც გადის დრო და ხანი, მე უფრო მეტად მიყვარ შენი პატარა ტანი. შენი შავი თმის ბუჩქი, ეგ თეთრი შუბლის სერი, თვალები გიშრის ფერი, ლოყები ვარდის ფერი. შენი თითები მიყვარს, ორი პატარა თითი. ო, იცი როგორ მიყვარს, ოდნავ შეხებაც მათი. ო, იცი როგორ მიყვარს, გამოუთქმელი ენით, შენი გრძნობების სიღრმე, სული სიმაღლე შენი. მე დარდიც მიყვარ შენი, შენი ღიმილიც ფართო, მე ცრემლიც მიყვარ შენი, შენი კისკისიც მართობს. მე შუქი მიყვარ შენი, რა არის მისი ფასი, მე ჩრდილიც მიყვარ შენი, მზის დაბნელების მსგავსი. მიყვარ ხარ ძლიერ, ძლიერ, წვავს შენი ტრფობის ალი. მიყვარ ხარ ძლიერ, ძლიერ, მთელი გრძნობით და ძალით. ხამი ჩემთან ხარ სიზმრად, ფიქრში ჩემთან ხარ დღისით, გულის ძგერის ხმა მესმის, შენი ხმა არის ისიც. მიყვარ ხარ ძლიერ, ძლიერ, მიყვარ ხარ ცხადად, მალვით, როგორც არუდეს არვინ, არ ყვარებია არვის. ეს სიკვდილს უდრის თითქმის, ეს შეუძლოა თითქმის, შენ ერთს გეკუთნის ყველა, რაც სიყვარულად ითქმის.